საქართველოს პრეზიდენტმა ხმა მრავალპარტიულ პარლამენტს მისცა. ამის შესახებ ჟურნალისტებს თავად გიორგი მარგველაშვილმა განუცხადა, რომელმაც საკუთარი არჩევანი მთაწმინდის ოლქის მეექვსე საარჩევნო უბანზე დააფიქსირა. მან საზოგადოებას არჩევნების დღე მიულოცა და აქტიურობისკენ მოუწოდა. გიორგი მარგველაშვილი საარჩევნო უბანზე მშობლებთან და შვილთან ერთად იმყოფებოდა. დღეს ჩვენ დგავთ ნაბიჯს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სამშობლოს სიძლიერისკენ და დემოკრატიულობისაკენ. Da me mihariya ro chem sarchevno ubanze aris khalkmravlobats da simshvidets. Me miveci khma mravalpartiul kartul parlaments, parlaments romelshits tsarmodgenili ikneba mravali jansagi da sakartveloze mopikrali politikuri zala.